ამავე დროს მივესალმები ინოვაციურ ტექნოლოგიურ განვითარებას, ტექნოპარკებს, მაგრამ თუ არა გვაქვს ის ასპარეზი, სადაც ეს ინოვაცია და ტექნოპარკების შედეგად მიღებული გამოგონება ან შედეგები იქნება, ვთქვათ, რეალიზებული, ეს ამათი მნიშვნელობა იქნება ძალიან მცირე. ამ თვალსაზრისით წარმოდგენილ პროგრამაში არის ჩამოთვლილი დარგები ეკონომიკისა, არის ჩამოთვლილი ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი და სხვა, არსად არის ინდუსტრია. ჩვენ მქონდა ეს საუბარი და არის გაგება იმისა, რომ ინდუსტრიული პოლიტიკის დოკუმენტი უნდა შეიქმნას. ჩვენ მზად ვართ ამაზე მუშაობისათვის და აუცილებლად მიგვაჩნია. აგრარული სექტორის განვითარება შეიძლება გახდეს საფუძველი მთლიანად ქვეყნის განვითარებისა. თუ აქ ჩვენ სერიოზულ სტიმულირებას მოვახდენთ გადამამუშავებელი მრეწველობის, რეალიზების, ექსპორტის მიმართულებით, ამას ჭირდება ფინანსირება, ძალიან ძლიერი სახელმწიფო პროგრამები. რას შეიძლება ეს დაეყრდნოს? მე დავესესხები კი არა, მხარს დაუჭერ და ასე ვთქვათ, შემდგომში მოთხოვ მთავრობას პრემიერის მიერ წარმოდგენილ ვთქვათ ხედვას კოოპერირების გაძლიერების შესახებ. კოოპერირება როგორც საფუძველი სოფლის მეურნეობის განვითარებისა. ოღონდ ამას ჭირდება ძალიან ძლიერი პროგრამა, ძალიან ძლიერი სახელმწიფო პოლიტიკა. რა თქმა უნდა, არა კოლექტივიზაცია, მაგრამ კოოპერატიზაცია. თავისი ფინანსური უზრუნველყოფით, თავისი აგრარული ბანკით, თავისი შენახვით, თავისი ინფორმაციით, თავისი კვლევით, თავისი განათლებით, თავისი ხარისხის უზრუნველყოფით და თავისი ვაჭრობის ხელშეწყობით.